მეოთხე დეწევა ქართველ ექსპერტთა ჯგუფი თურქეთის ტერიტორიაზე არსებულ ქართული კულტურის ძეგლებს. თურქეთისა და საქართველოს კულტურის მინისტრების სიტყვიერი მოლაპარაკების საფუძველზე ქართველ ექსპერტთა სამკაციანი ჯგუფი იშხანზე მიმდინარე სამუშაოებს ადგილზე გაეცნობა. შეხვედრაზე განიხილავენ პროექტის შემდგომი ეტაპის განხორციელებისთვის საჭირო საუკეთესო ტექნიკურ კონსტრუქციულ ვარიანტებს. Cartul delegației culturii și memcuidrei obis dați și erunului sa agentos directorii Mera Bocioie de Helmzvanelos. Ресари ჩვეულებრივ სამუშაო შეხვედრა ეს წინაშეხვედრაზე დაგეგმილი იყო რომ პერიოდულად შეჩასულიყავით და კონდა კონსულტაციები პროექტის ავტორებთან და შენებლებთან და ეს ორი სამ შეხვედრაზე მიემგავდნენ ამჟამად.